სამწუხაროდ არა მხოლოდ პოლიციის ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოები, არამედ ზოგადად საჯარო დაწესებულებებიც რაღაც ესე არიან მოწოდებული, რომ მოქალაქის მიმართულებზე არ აქვთ ის რეაგირება, რაც მაგალითად იმ შემთხვევაში, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაცია ერთვება, იგივე არ როდესაც მედია ერთვება, უკვე სხვა ყურადღებით უდგებიან ამ საქმეს და რაღაც გამორჩეულ ყურადღებას უთმობენ, რაც არასწორია, ხო, არ უნდა იყოს საჭირო და აუცილებელი, რომ მაინც და მაინც ჟურნალისტი ჩაერთოს საქმეში ან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ჩაერთოს საქმეში, რომ მიიღო გადაწყვეტილება, ის გადაწყვეტილება, რაც კანონით გევალება და დააკმაყოფილო მოქალაქე.